გავტესტოთ, ესე იგი სიკაშკაშე რამდენზე ადის მაქსიმუმზე. აბა კიდე ნათელში მინდა რომ ვიყო. მიდი, კარგია, მეგობრებო. ლუკი ჩარდაკლიპო. მოგესალმებით, მეგობრებო, მოკლედ. დღეა საერთოდ მაღაზიაში და ჩამოსულვარ და ეხა ჩამოვედი რა. იმიტომ რომ აი პაკეტი მომიტანეს პოსტიდან ჩვენ YouTube არხისთვის გამოიწერე რა საქართველოში ვიყიდე. დეტალებში გეტყვით. განათება და unboxing შემოგთავაზებთ ამ ვიდეოში აუცილებლად. შევხვდებით. სანამ უშუალოდ განკუთვნაზე გადავიდოდით, მეგობრებო, მინდა აღვნიშნო, რომ კარგი განათება, კარგი კამერასთან ერთად ქმნის იდეალურ ეფექტს რა. და ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი თვალის ჯანმრთელობისთვის, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ცუდი ხარისხის განათებამ შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული ჯანმრთელობის პრობლემები თვალზე. და რა თქმა უნდა, ჩინეთიდან რაღაც პატენტი განათებების და ელიავაზე ნაკეთის განათებებს რაც ფარს უნდა გაეკაროთ, იმიტომ რომ მე მაქვს რაღაც გამოძიები და თვალები დამარცხდა და ეს არის ხა პროფესიონალური დონის განათება, რომელიც არის მაქსიმალურად რბილი განათება, რაც იმას ნიშნავს, რომ წესით ამან თვალები არ უნდა გვაგვიროს საერთოდ. ნაკეთი არის საქართველოში, ლინკს დავწერე აღწერაში აუცილებლად. ოპა! ძალები შემოგჩენია. ესე იგი, ფირმა არის LEDGO. საკმაოდ გვირი ღირს იმასთვის, ვინც ბიუჯეტურ ნივთებს არჩევს, დაუშვათ $30 განათებებს არჩევს. მე აქამდე მქონდა ესეთი $14 განათება გამოვიტანე Amazon-დან და საერთოდ ვერ ვთავ ხოლმე ვიდეოსთვის და ესე ერთი სული მაქვს რომ გავთიშო. ბოლოდინი მაქვს ძალიან კარგი, მაგრამ შედეგი როგორ იქნება არ ვიცი. თან კამერა არ მაქვს კარგი, რაც მთავარია. კამერასაც გამოვიწერთ და ვიყიდით, რა თქმა უნდა. ნახოთ რა დევს შეუწყობაში. შესანიშნავია ესეთი ფირფიტა არის. ოპა, რაღაც ძალიან კარგად გამოიყურება. ძიმეც არ უნდა იყოს, ალბათ 1 კილო დაახლოებით. ამას არ ველოდებოდი რომ რაღაც ჩინური პატენტებით იქნებოდა, მაგრამ არა, თავის ჩანთაში ძის. ოპა. თუ არ გავკეთო, კარგი იქნება და კარგი იქნება. და შესანიშნავია. ჯერჯერობით გარედან ძალიან მაგარია. რომ ჩაირთვება, ნახოთ მე რას იზავს. სტატივის დასამაგრებელი, საკმაოდ კარგი, უკნიდან ვახდებო, სავარაუდოდ დისპლეი არის და აქედან ასაწევი კელვინების და კელვინების შესაცვლელი 3200 კელვინიდან 5600 კელვინამდე. ჩავთავ, გავტესტავთ, როგორი იმუშავებს. ესე იგი, აქ არის წესით ბლოკი, რომელიც კვებასთან უნდა იყოს შეერთებული. ყველა კაბელი ცალკე ყუთში დევს და საინტერესოა ძალიან. სხვათა შორის ძალიან გამიხარდა, რომ დენის წყაროში ერთდება და არა USB-ში. იმიტომ რომ USB-ები სულ დაკავებული მაქვს პროცესორზე და დენის წყარო მაქვს თავისუფალი საბედნიეროდ შესანიშნავია ესეც. მოკლედ, აი ეს განათება მქონდა, რომელიც $14 გირდა თუ ავწდები და ამას შევცვლით ამ სერიოზული და პროფესიონალური განათება. ოპა! მოკლედ დავამონტაჟე მეგობრებო ჩემ შტატივზე, რომელიც ჩინური ხლამი არის რაღაც და გადამყვანები და რაღაცეები ვიჩალიჩე. ეს არის მაქსიმალური სიმძლავრე, თან თეთრი განათება და საერთოდ არ მაქვს ესე იგი რაღაც უარყოფითი განწყობა, რომ თვალებს ვტკეს და რაღაც. მით უმეტეს რომ უკან გამოვიწიო და რაღაც. მაგრამ ეს არ დამჭირდება მე საერთოდ და წესით არავის არ დაგჭირდებათ. უბრალოდ შევხედოთ ამას და მოდი გავტესტოთ. აი, ხედავთ? მოკლედ მეგობრებო, ასეთი შედეგი მივიღეთ. თან გავითვალისწინოთ, რომ დღე არის და ფანჯრიდან ცოტა შუქი შემოდის და მაქსიმალურად ვერ აღვქვათ იმას, რაც ამ განათებას შეუძლია. თან გავითვალისწინოთ ის ფაქტორიც, რომ ძალიან ცუდი კამერა მაქვს, ეს არის მოძველებული, ასე ვთქვათ, C922 Pro Stream web კამერა. ამის შემდეგ გამოვიდა ბრიო და შემდეგ უკვე საერთოდ ლინზიანი კამერები, ასე ვთქვათ, პროფესიონალური დონეზე, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ დავითხრევთ, მეგობრებო. და მოდი ახლა გავტესტო
ვიმატოთ, ესე იგი სიკაშკაშე რამდენზე ადის მაქსიმუმზე. აბა კიდე ნათელში მინდა რომ ვიყო. მიდი, კარგია მეგობრებო. აი, ეს უნდა მისურვოთ ხოლმე. ჯერ რომ აღარ იქნება, ეს უნდა უსურვოთ, რომ ესე ნათელში იყოს. ლუკი ჩარდაკლიპო. ხო, ოკეი. ეს მიუხედავად იმისა, რომ მაქსიმალურად განათებული არის და მაქსიმალურად აწეული არის, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არავის არ ჭირდება ესეთი განათება და ესეთი სიძლიერე, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ თვალს მაინც არ ტკენს. იმდენად არ ტკენს, როგორც უნდა ტკენდეს, იმიტომ რომ არის პროფესიონალური დონის განათება და მაღალ ტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, ნამდვილად, ვისაც ანუ ოფისებისთვის გამოიყენება მეგობრებო და ახალ კამერას რომ ვიყიდით, იმაზე დააჯდება თან ძალიან მაგრად. მინდა აღვნიშნო ასევე უკან აკვარიუმის სიკაშკაშე კი არა და გარჩევადობა გამოიყო, ასე ვთქვათ, ძალიან კარგად გაირჩევა აკვარიუმი და თევზებიც კარგად ჩანს, იქ ჩხუბებიან ორი ერთმანეთს და რა ხდება, მე ეს უნდა დავარეგულირო, მე მგონი ციხეში ჩავსვავ ერთ-ერთს, ხო და მოდი ვნახოთ ეხლა სიწითლე. ეს არის თეთრი განათება და მოდი სიწითლეში გადავიყვანოთ, როგორც იცით 5600 კელვინამდე ადის 3200 კელვინიდან და ეს არის მაქსიმალური. ნუ არ ვიცი, ამებს დავუხვეწავ, დავაბალანსებ, რაღაც იდეალურ შუალედს ავირჩევ და შევხედოთ. შემდეგი აპგრეიდი ალბათ კამერა იქნება და იმედი მაქვს, რომ კარგად განვითარდებით. მალე ავალ 60000-ზე, ეხლა ვართ 51700-ზე. გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში, რა თქმა უნდა და სტრიმებზე, რომელსაც ძალიან გიჟობებს ვაკეთებთ ხოლმე. კარგად და მომავალ შეხვედრამდე.